ქართული რუსთაველი. ჩამოცილი ადამიანების ოჯახების ტრაგედია. დიდების ზღვას და ლექსებით გადაპენტილი ჭადრები რუსთაველზე. მაგრამ შიში არ მახსოვს. არც არ მოვლენების 15 წლის გმირს, ეკა გეშანიშვილს ეშინოდა, რომელმაც სიკვდილის წინაღმდეგ საკუთარ ბრიუში ჩაწერა. ადამიანი ისე როგორ უნდა მოკვდესო, საკუთარი კვალი არ დატოვოსო. დღეს არც არ მოვლენების ცოცხალ მემატიანეს, თავისუფლების ხმას, უსინათლო ქალბატონს, რომელიც რუსის ტანკს სიმღერით ხვდებოდა. სულ რამოდენიმე დღის წინ ღირსების ორდენით დაჯილდოებულს, ჩემ მეგობარ ნელა მეფხაძეს ეში